Guantanamo ციხის სამი ყოფილი პატიმარი უკვე საქართველოშია. იემენელი სალაჰ მუჰამად ალ-დჰაბი, აბდალ ღაიბ აჰმად ჰაკიმი და აბდულ ხალიდ ალ-ბაიდანი გუანტანამოს ციხიდან საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებამ გამოგზავნა. პენტაგონის ინფორმაციით ციხე სულ ხუთმა მსჯავრდებულმა დატოვა, მათგან ორი სლოვაკეთში გადაიყვანეს. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში აღნიშნულია, რომ შეერთებული შტატები აფასებს იმ მხარდაჭერას, რომელსაც ის მეგობრებისა და მოკავშირეებისგან იღებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით ამ ადამიანების საქართველოში ყოფნა უსაფრთხოა. მინისტრის მოადგილე ლევან იზორია ამბობს, რომ ეს ჰუმანიტარული აქციაა და მისი მიზანი ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია, რეაბილიტაციაა. უნებრივია, როგორც უწყება, ვიღებთ სრულ პასუხისმგებლობას, რომ მაქსიმალურად იქნება საზოგადოება დაცული და მაქსიმალურად იქნება ასევე შესაძლებლობა ამ ყოფილი პატიმრებისთვის უზრუნველ ყოფილი, რასაც ჰქვია მათი რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია. ანუ სადგან თავსდებიან საპატიმროში? ეს ინფორმაცია საიდუმლოა, ბუნებრივია და ამაზე ინფორმაციას ვერ მოგაწვდით. ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტის ინფორმაციით, გამოგზავნილთაგან ერთ-ერთი, აბდულ ხალიდი, ტერორისტული ქსელის ალ-კაიდას მებრძოლი იყო, რომელიც ამერიკისა და კოალიციის ძალების წინააღმდეგ აღმოსავლეთ ავღანეთში ტორას ბორას ბრძოლაში იღებდა მონაწილეობას. სავარაუდოდ ის ბინ ლადენის არაბთა 55 ბრიგადაშიც მსახურობდა. ალ-კაიდასთან თანამშრომლობის გამო მოხვდა გუანტანამოს ციხეში აბდალ ჰაკიმიც, რომელმაც პაკისტანში ასევე ალ-კაიდასთან დაკავშირებული ტერორისტული ქსელი ფაისალაბადი შექმნა. რაც შეეხება სალაჰ მუჰამად ალ-დჰაბის, ის ავღანეთში ტერორისტულ ბაზაზე წვრთნებში იღებდა მონაწილეობას. თუმცა თავდაცვის დეპარტამენტის ცნობით აღნიშნულთაგან არც ერთი პატიმარი აღარ წარმოადგენს საფრთხეს და არც დაზვერვისთვის საინტერესო ინფორმაციას ფლობს. გუანტანამოს ციხიდან საქართველოში რესოციალიზაციის მიზნით სამი პატიმარი 2010 წელსაც გადმოიყვანეს. მაშინდელი ოპოზიცია, რომელიც ახლა ხელისუფლებაშია, მთავრობის ამ გადაწყვეტილებას აკრიტიკებდა. მაგალითად, კონსერვატორების ლიდერი ზვიად ძიძიგური აცხადებდა, რომ საქართველოს, რომელიც უსაფრთხოების თვალსაზრისით კრიტიკას ვერ უძლებდა, არ ჰქონდა ასეთი სარისკო გადაწყვეტილებების მიღების ფუფუნება. გუანტანამოს ციხე ოფიციალურად 2002 წლის იანვარში გაიხსნა სპეციალურად იმპირებისთვის, რომლებიც ტერორისტულ აქტებში მონაწილეობდნენ ან ტერორისტული საქმიანობის ხელშეწყობაში ედებოდათ ბრალი. 2009 წლის 21 იანვარს ბარაკ ობამამ ციხის დახურვის ბრძანებას ხელი მოაწერა, თუმცა კონგრესის უარის გამო გუანტანამო ამ დრომდე არ დახურულა. დღეისათვის იქ სულ 143 პატიმარი რჩება.